Igumeni Nikoni. Urtiertobebi adamianebstan. Tsvirpaso. Sheni tserilis sakitqvisa da shentan satelefono saubris shemdeg mominda episkopos Ignates sitqvebi shegaxseno. Atskhone tavi sheni. Netaria vinc tskhonebis sakmeshi tundats ert saimedo tanamdgoms rpovebs. Dghevandel dges esa didi da ishviati nichi khtisa. Ptkhilat iqavi, rotsa moqvasis tskhonebas stilob. Rata man shen tvitomar gadagiqolos sazarelups krushi. Es qovel tsams khteba. Gandgomileba ghmertma daushva. Mash, nu etsdebi mis shecherebas. Sheni uzruri khelit. Ganeshore gandgomilebas. Sakutari tavi daitsavi miskan. Sheni mkhriv eset sakmarisia. Შეიცანი და შეისწავლე დროის სულისკვეთება, რათა მისი გამოვლენისათვის თავისი არიდება შეძლო. ჭეშმარიტი ღვთისმოსაობა დღეს თითქმის აღარსადა, ამბობს წმინდა ტიხო მზადონელი, ჯერ კიდევ 100 წლის წინ. ახლა მხოლოდ თვალთმაგცობაა. გეშინოდეს ამ თვალთმაგცობისა, ჯერ საკუთარ თავში, მერე კი სხვებში. სრული მნიშვნელობა მივანიჭოთ ამ სიტყვებს. Სახელმძღვანელოდ მივიღოთ, რა კიღა ვიცით, როგორმა კაცმა წარმოთქვა ისინი. თუ შეამჩნევ, რომ მასწავლებლები ცდებიან, მაგრამ შეცდომა ან უმნიშვნელოა, ან და ყველასათვის ცხადი, ნუ გაამჟღავნებ მას ყველას წინაშე, არამედ სიყვარულით დაღფარე. ხოლო თუ იგი მნიშვნელოვანია, ცალკე ჰკითხე მასწავლებელს. Არა როგორც მოდავემ, არამედ როგორც მოსწავლემ. Tu mas scins, საერთოდ nu ar kitha, nur calge, da nurc mitumetes ყველას წინაშე, არამედ წიგნებში ეძებე პასუხი, ან და მე მომწერე. Tu სხვაგვარად მოიქცევი, მტრებ შეიძენ და ერთობ დაიმძიმებ მდგომარეობას, ისე რომ ვერც საკუთარ თავს არგებ და ვერც სხვებს, ძალიან მთხოვ დამიჯერო ამ საკითხში. Ადამიანები მეტის მეტად უძლურნი და თავის მოყარენი არიან. Უნდა დაინდო ისინი. Გახსოვდეს ეპისკოპოს ეგნატეს სიტყვები. Გამოიყენო ისინი მასწავლებლებთან, მოსწავლეებთან და საერთოდ ყველგან ურთიერთობაში. Იყავი ბრძენი, ამხანაგებსაც კი ნუ ასწავლე ჭკუას. Ხოლო თუ ვინმე ჰკითხავს რამეს, პატიოსნად უპასუხე ისე, როგორც სწორად მიგაჩნია. Მაგრამ მტკიცე უარი თქვი ვინმეს, განსაკუთრებით უფროსებისა მასწავლებლების განკითხვაზე ან მით უმეტეს დაგმობაზე. Ეს სახარების მცნება მოციქულთა და მსოფლიო საეკლესიო კრებათა კანონების შესახებ არაფერს მოგწერ, შენ თვითონ წაიკითხე. Მათ სიტყვასიტყვით გამოყენებაზე დღეს ლაპარაკი ზედმეტია. Თავის დროზე მოსკოვის მიტროპოლიტმა ფილარეტმა მღვდლობის კანდიდატების შესახებ თქვა: თუ ზუსტად კანონებით ვიხემძღვანელებთ, თითქმის არც ერთი მღვდელი არ გვეყოლებაო. Მისი გამონათქვამი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ აზრი კი ზუსტია. Ვამთავრებ წერას, რათა წერილი არ დავაყოვნო. ჯამრთელად იყავი, უფალმა დაგიცვას, ლოცვებშიც და ყოველ დროსაც უფალს გაუმხილე შენი უძურებები, მწუხარებები, გაუგებრობები. Ნუ კი იმართლებ თავს, არამედ აყვედრე ყველაფერში. Შემინდე რომ ერთავად რჩევებს გაძლე. Მახსოვს წმინდა სერაფიმეს სიტყვები, სამრეკლოზე ატანილი კენჭების და მათი იქედან სროლის შესახებ. Მაგრამ შენთვის სიკეთე მინდა, იქნებ რაღაც მაინც გამოგადგეს. უფალმან გაკურთხოს და დაკიცვას ყოველივე სიავისაგან. Შენი მოყვარული ნიკოლი. 1958 წლის 10 სექტემბერი.